Ha şeyde bazı var işte. Kader Ya da kartı. ilaç. Aç. Aç bir. E çapikta. Kim kalıp ze çapiktaysın? Rau. Avolze da aknetsa da meolze ver da Namus aknep khazo gigineba zo ge isa da sokat. arminda ekhao. Ორი კაცი ვერ ქვემოთ, დავაყენებ. ჩვენს ქვემოთ. ეგენი ჰასიენდაში ჩავლენ სავარაუდოდ. არა, სკვადი ძმა. ბიჭო, ეგ ორი კაცი ჩანა, თორე იქნება სამი იყოს. ბიჭო, მარჯვ მოყვება ხალხი და მაგაზე ვიძახ. არა, მეგულები. აი აქ, ძიდრუსი ჩავლენ. ხო, მაგას ვიძახ. მან ჩავიდოდ. მე უბრუნდები უკან. აი, აგერ ჩადია. აგერეთი კაცი. ვიდე არის, აგერეთი კაცი. დენები აი, ძალიან დაბი ხარ. არა, ბიჭო, აქ სხვადი ჩავიდა. ხო, მე გადავარ. კადი ძალ. ჩამეხსენეთ, ჩამეხსენეთ და იშალეთ. მანქანაც არ მანქანას დაახტნი. Watch out. Watch out. Watch out! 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 ხილათა ჩის ირტყვეინება სულ. ორი ჰედი მოხდა ამას. კი, უკვე მიუხვდი, უკვე მიუხვდი. ვინტო უკვე მიუხვდი რაც ხდება. Watch out. კანა მაინც იყოს და უკრუგავდით. ხედავთ, ხედავთ. წამო, წამო, აჩი გადავიდეთ. აუ, X-ი მქონდეს ახლა ბიჭო. მაგას გაიქცრენ, გარბიან, მანქანით გარბიან. ეს ისე ვარ. დავიღეთ ახლა ეგრაუნდზე ბიჭოს. ვაჩ. გარბიით. Watch out. Watch out. Questionnaire. აი ბიჭო დაინო კედე და სპიცა აიმე მე ძალიან ბევრი გავარ აუ წანე ტყვიები არ გაქვს გადმოგხედავენ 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 ნახე გადმოგხედავენ მანდრა გადავა Watch out watch out Form up on me. Form up on me. Form up on me. Kastan beuri mohta. Tsukhi erti shentan ari. Erti martskhni vari ager. Waime, waime, waime. Tsukhi mandari. Ager ari. Ager, ager ari. Kasta. რაჩისთან მე მივდივარ. აი გრი ბიჭო, აი გრი, აი გრი. საღო. აუ რამე დაგვიტოვით რა. სადაც
ეი აქ მანქანა ძალიან ცუდა საერთოდ ამიტომ ხალხია ხეთან აი ამით აღარ ხალხია winless ris bicho ukrida watch out watch out semodan ari modi gava smoke chamo mits gamartqam chemis mand ert noki gauketet ro itsodet modi modi ak aket moitsiet ori ikidan dagnokaven მოას ჩემი დამაფინიშა ბიჭო ტიპ მაიგრევი ჩემ სუხი ზემოთ ფაზა ეხო არ გადაუფ რა პონჩი და გაფინიშა არ მივასება ესეთი ხა აბა რა სიძაოდა ხაიფულა ეს ხო არ დამტოვებდა სუხი დაგინოკე Watch out. Იმენა кай და ზოლა იყოს მაგრამ ძალიან მაგარი საყო. მოიცა ერთი წუთი რა ვიჰილები. Watch out. ერთი კაცი დაბლა. ბარნი ფთხი ისა ბანიკე და სხვა ფთხილაც. ბანდარი ისა ბარნი ერთი კაცი. მოკდა. აი საყო ბიჭები, აი საყო, აი საყო. ორი მარჯვნიდან გაურაშე მაგას. მარჯვნიდან გაურაშე მაგას. ინფო არ მისტეის. არავისთან არავისთან არ გარაშ. არ გარაშვით არ გავრაშა უმარაში ვარ. გარაშ გარარ, გარაშვით კი არა. გასწვიცა. მარჯვნიდან არ დიბრალებს რა. აი, ეგენი ჩამოდიან ახლა დორე. უკან უკან კაც თქვენ ზემოთ ზემოთ დაძოლე შედი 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 მე ყავს ეგე ჩამოვიდნენ ჩამოვიდნენ დორე ვიცი მარცხნივ მიეხმარე მიეხმარე აი ეგრე, კაია. აუ, ვიღაცისგან ხმაური მო. ზემოთ კაცი. აგი, აგი. აგი. აუ, რა მოხდა რო? ჩემგან მე მაქვს ფრიმი. მე მიდან მოდის ხმაური. ჩემი ძმალაპარა. 6 კაცი. I need a side scope. აი, დორე შედის ახლა კარგად ზონაში რა. ზონაში დორეს გამო. აგერ კაცი. შენ კი ხარ ზონაში. თუ არა. აუ. ხე ყოფილა ჩემი გული გამისკდა. აბა თა გაუჩერდი გამაჟრიალე. აუ მარჯვნიდან ვისაყენია. მაგრამ მაინც აქედან უნდა შევიდე. ფოს მაინც მივცემ. შენ აიგრე პირდაპირ უნდა ახვიდე და იმენა მაგად იქნები შენ ზონაში. თუ მაგედან ხალხი არა. ყოველ შემთხვევაში ესე ჯობია რა, ინფო მაინც მეცოდინე. მაქინა რაღარ იქნება. კი, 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 კარი არის. აღარ იქნება. არის. ზემოთ ეს არის. აი, რა, ისაა ფეშე. ბაგით რო იყო, ბაგით, დორე. ეს მოკვდანედა? მაგრამ ამდენი ხანი კი მოკდებოდა რა. არ ვიცი არ დამინახავს. სმოუკიც არ მოკ რო გავისმო. ო, ისეთი პატარა ზონა იყო წესი. და ზემოთადი. და ზემოთადი და ისა, სეივზე ხარ. აგერ კაცი ჩამორდა. კაცი მყავს. შედი. ჩუ. დავაი შენია. აია. და დიდი კონგრენეიცია იცი კი რაღაც Watch out. აუ ხმაურია ძალიან. გოთ შო. აქ
აი ერთი ტყვია გამოხედეთ რა. ცუხი დაიჰილეტო. მინას საღოლ ბიჭები რა. ნეიდი. დავაი პარტი შენი რა. 2-2-ზე ხართ. ეგენი არის შენი. ეგე. საღო. ეგ არის საღოსო. ეგრი ბიჭო.